ტელეკომპანია ოდიში საინფორმაციო გადაცემას ყოველთვის უყურებ, რადგანაც შეიძლება მე რამე გამომჩეს, მაგრამ ჩემს კოლეგებს არ გამორჩებათ ადგილობრივი ინფორმაცია და მართლა ყოველთვის უყურებ. ინფო დაიჯესტი ძალიან მომწონს და ყველაზე ცნობადი სახე, აი, ჩემი აზრით, მაინც ბატონი თორნიკე კილანოვაა. ჩვენს იმიტომ რომ აფხაზეთში ძალიან ხშირად ხდება და ეს ხანყაჩოღობა, ხან გადაადგილება და ეს არის პიროვნება, რომელიც ჩვენთვის ჟურნალისტებისთვის არის საყვარელი რეპორტაჟი.